ამას ყველაფერს თუ იგი არა მარტო სამართალ დარღვევაზე რეაგირებს. მეტანაკლებად თქვენ რაღაც ინფორმაციას მიიღეთ. საკითხი ხელოვნურ ძალიან ბედიერ მიხედვი თუ კიდე გამოთქვა ინტერესი და ობიექტი. ახალი კურსები და პასუხს აგებს პოლიციის ხარდების პროფესიულ მომზადებაზე. უკვე გვაქვს აბსოლუტური გასაუბრება, პირველი გასაუბრება უნდა მოვიდეს სპეციალურ აკადემიაში, საბაზო მომზადების კურსები, ნიუასის და საბაზო პოლიციის სამეცნიერო და გვაქვს დაწინაურების კურსები, ასევე პოლიციის უფროსებად, როდესაც ინიშნებიან. ეხლა მოდი. დღევანდელი ღონისძიება ხორციელდება საზოგადოებრივი ჩართულობისა და თანამშრომლობის პროგრამის სამართლებრივი განათლების ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ამერიკული არასამთავრობო ორგანიზაცია PH International, ამერიკის შეერთებული შტატების ანტინარკოტიკულ და სამართალდამცავ ორგანოებთან თანამშრომლობის საერთაშორისო ბიუროს მიერ. ჩვენი პროგრამის ფარგლებში ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ სამართალდამცავ ორგანოებთან და სკოლებთან. ამ პროგრამის ფარგლებში ტარდება სამართლებრივი განათლების გაკვეთილები თბილისის, თელავის, ახალციხის, ფოთის და ხაშურის 50 სკოლაში. პროექტი დაიწყო 2013 წლის 1 ივნის, მაგრამ მანამდე 5 წლის განმავლობაში ვახორციელებდით სამართლებრივი განათლების პროგრამას, რომელიც დაინერგა 120 სკოლაში და ვითანამშრომლობთ დაახლოებით 100 სამართალდამცავთან და 120 სკოლასთან. ამ ტიპის ღონისძიებები შინაგან საქმეთა სამსუს აკადემიაში ინტენსიურად ტარდება. ერთ-ერთი ღონისძიება იყოს ეს დღევანდელი. აქ ჩვენთან მოდიან როგორც სკოლის მოსწავლეები, ასევე უმაღლეს სასწავლებლების ახალგაზრდობა. ინტერესდება შინაგან საქმეთა სამსუს აკადემიით, თუ როგორ ხდება აქ პოლიციის კადრების მომზადება და გადამზადება. და ასევე თქვენ მოგესწენებათ, რომ ახალი კანონი იქნა მიღებული პოლიციის შესახებ და შესაბამისად ამ კანონსაც ვაცნობთ მომავალ თაობას და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ინტერესით ეცნობიან ჩვენი ახალგაზრდობა, აი პოლიციელების საქმიანობას.